ეს დაჯილდოება საქართველოში ბიზნეს საზოგადოების განვითარებასა და ბიზნესის მხარდაჭერას ემსახურება. ყველაზე მასშტაბური დაჯილდოება უკვე მესამე წელია ტარდება და საზოგადოება სხვადასხვა კომპანიების წარმატების ისტორიებს აცნობს. ორი წლის განმავლობაში დაჯილდოების პლატფორმამ 1200-მდე წევრი გააერთიანა, რომლებმაც საკუთარი ბიზნესის წარმატების ისტორია მთელ საქართველოს გაუზიარეს. წლის ქალი მეწარმე, წარდგენილ მიადიან, თამარ ჩიკოკიძე, რადიო ჰოლდინგი ფორტუნა, დარეჯან კანტალაძე, სანდა ალბია, მანუ ქავთარაძე, ბანკისი კემპინგი. 2018 წლის ქალი მეწარმე გახდა ქალბატონი დარეჯან კანტალაძე, კომპანია სანდა. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი მოტივატორია დანარჩენი სხვა ბიზნესებისთვის, ვისაც ჯერ არ უცდია ბედი და დარწმუნებული ვარ, რომ მათ გაუჩნდებათ ის სურვილი, რომ უფრო უკეთ იმუშაონ, უფრო ბევრი იმუშაონ, იმისთვის, რომ გაისათ ან მომავალ წლებში საკუთარი თავი იხილონ ამ სცენაზე გამარჯვებულებს შორის. ერთ-ერთი ამდგანი არის მიუზიკლი, რომელიც წელს შეიქმნა, მეორე არის კომპანია, რომელიც ძალიან ახალგაზრდების მიერ არის მართული და მესამე არის გამარჯვებული, ეს არის TFS. დიდი მადლობა TFS ბანკს, რომ მოგს ამ საშუალება წარმოგვაჩინა ჩვენი კარგი საქმე. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართულია ამ პროექტის განხორციელებაში. ესეთი ტიპის პროდუქტი არც საქართველოში იწარმოება და არც სამხრეთ კავკასიაში. ჩვენ ერთის მხრივ საქართველოს ბუნებას ვაშორებთ ნარჩენს, მეორეს მხრივ ჩვენი პროდუქტით ვანაცვლებთ იმპორტირებულ პროდუქტს, რომლითაც ხელს უწყობთ საქართველოს ეკონომიკის გაძლიერებას. ათასა კომპანია ჩატვალა საჭიროდ, რომ თავის ასე ვთქვათ, წარმატებაზე თვითონ რას აკეთებს ამაზე სხვას მოუმის, გაუზიარო შესაბამისად, ერთჯერა რომ ამ გაზიარებით უკვე სხვა კომპანიების დაინტერესებული ადამიანები დაინტერესდება, ეს არის ალბათ საქართველოს მომავალი. ჩემი აზრით, ქვეყანაში ცენტრალური ყველაზე დიდი ბიზნეს დაჯილდოება არის მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, სტარტაპებისთვის და ძალიან გვიხარია, რომ ხელს უწყობთ ერთ კონკრეტულ რაღაცას, ძალიან მარტივს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანს. კონკრეტული პატარა კომპანიების, ან დამწყები, ან მცირე უკვე ზომის კომპანიების წარმატების ისტორიას ვავლენთ და ამას მაქსიმალურად ვშლით, რომ მათ შეიძლება მეტმა ხალხმა გაიგოს. დაჯილდოებულს და დაჯილდოებულს ამობრძანდით სცენაზე, სამახსოვრო ფოტო უნდა გადავიღოს. მართალი აპარატები უკეთესებია, მაგრამ ჩემი სელფი მე მგონი უკეთესი იქნება, ასეთო გამოუხედოს. მადლობა, გიჩნობებით ერთი წელი.